ოთხი შვილი ყავს? ოთხი ვაჟი. ოთხი ვაჟი. როგორი დედა ხარ? მე ვთვლი რა, რომ როგორც ხები მეძახიან გმირი დედა ხარო და ხა გმირობა არ ვიცი, შეიძლება სხვა რამეა ყოველას თავისებურად ესმის, მაგრამ მართლა კაი დედა ხარ. გადაყოლილი შვილებზე და იცი რისი თამაში მიწევს, რომ აი გადაყოლა ეს იმდენად დოზაში უნდა მოაქციო, რომ არც ავნო ამ გადაყოლი და დათვური სამსახური არ გაუწია, არც დააკლო. ხვდები და აი ეს არის ყველაზე რთული. იმას რო გავ ამას არ ეწყინოს, იმას ზედმეტად მოეფერები მიყარხარ სიტყვი იმას, ამიტომ ეს უნდა იყოს ერთნაირად გადანაწილებული და ვცდილობ, გეფიცები, ჩვილებო, ვცდილობ, არ ვიცი რამდენად გამომდის. აი კონფლიქტები თუ გაქვთ ხოლმე შვილებთან? რა თქმა უნდა, ეხლა ეს თაობათა ჭიდილი გიორგი და ჩემი აზრი და იმას რო საერთოდ სხვა აზრი აქვს, ეხლა 15 წლის როა, იქ გარდატეხა, იქ რაღაცა. აი ის ფილოსოფოსობს, ის ართვლის ასე და თან უნდა გაუგო, თან გეშინია, ის რაღაცა ართვლი რო სწორია და შეიძლება დამღუპველი იყოს, ვთქვათ, მისი ეს გადაწყვეტილება და აზრი ამა თუ იმ საკითხში და რთულია ძალიან. იცით, რა მაინტერესებს, პროფესიისთვის დაგიკლია რაღაც, იმიტომ რომ შვილებს ჭირდებოდათ და სხვა ტიპის სამსახურებიც თუ თქმა უნდა და არაერთი. ვიყავი ბარმენ მიმტანი, რომ კაფესაც მე ვაღებდი და ვკეტავდი. ის დაიხურა, წამოვედი ჩვენი ეზო იყო პეროვის ქუჩაზე ახლანდელ ახლედიანზე, ღეროდი სხვებთან ერთად, რა თქმა უნდა. ის დაიკეტა, წამოვედი კორდებალიტის მოცეკვავებთან ერთად, მირაჟი იყო რესტორანი, იქ ვცეკვავდი. ხელნაკეთ ნივთებსაც ვაკეთებ ხოლმე ამ თავისუფალ დროს, ამას არ მივატოვებ არასოდეს. ცხოველებზე ტვინი მეკეტება და ამ გაჭირვებაში კიდე ორი ძაღლი მყავ შეფარებული და ერთი კატა. ჩემს ქვევით არის ზო მაღაზია. მე რო შეგვიძლია? დიახთ. მე ვერ მივხვდი რომ შენ მაღაზიიდან ამოხვედი, იქ მუშაობდი, ამას ვერ მივხვდი. ხო. სიღნაღში რატო იყავით, რომ დაგირეკეთ, ვერ ჩამოდიოდით? სიღნაღის რაიონი სოფელი ქვემო მაღარო, სადაც ჩემი უსაყვარლესი სოფელი გახდა. 7 წელია ვიყიდე იქ სახლი. იმიტომ რომ არ საწასასვლელი არ ქონდა და ნუ ახლა 4 ბიჭი და ნუ რა თქმა უნდა ნიკუშაზე არის ეს გაბი, მე მას ვაჩუქე უფროს ბიჭს იმის სანაცვლოდ, რომ კინაღამ დაუკარგე და მე დღეს უბინაო ვარ, ასე ვთქვათ, ვერაზე გაზრდილდაბადებული. 6 თვე არ გაიცა ხელფასი, მე მქონდა სესხი, ვერ გადავიხადე ბანკში, მე მომიწია კერძო, როგორც ხდება ხო, ხვდები და ჰადა-ჰადა აუქციონზე რო უნდა გადაეტანა, გამოგლიჯე აუქციონიდან, ასე ვთქვათ, ის ვერ ისბინა და როგორც იქნა მოვასწარი და გავყიდე. თუმცა ისე იყო ასული პროცენტები, რომ ხელში იმდენად მიზერი დამრჩა, რომ არ მინდოდა ის შეჭმულიყო და რაღაცა კაპიტალში ჩამედო და ჩემ შულს ვაჩუქე, ის ვერასოდეს ვერ შეუცვლის რასაკურველია, ვაჩუქე იმ სოფლის ბინა. და ძალიან ძვირფასთა საყვარელი ხალხი და არც ერთი წამი არ ვნანობ, რომ წასასვლელი მაინც გვაქვს, სოფელი მაინც გვაქვს. და იწელს 28 აგვისტოდან, მარიამობის დღიდან, მადლობა მას, იმიტომ რომ იქაც საქმე გამომინახა და ძალიან მაგარ ხალხთან ერთად. ბრიგადაში ვიარე და ვკრიფე ყურძენი და ეს ისეთი სახალისო იყო, იმიტომ რომ სიყვარული ყველას უნდა ორი მქონდა ვენახში. ყარაულაშვილიც მედგა, ხირხალაც მედგა. ნამდვილი. სასწაული. მეცხრე შეკითხვის დრო დგება, ჩემო ნინო. მსახიობობა დედობაზე დიდი სიამოვნებაა? კი. ეს პასუხი არის. ვა, მაგარი პასუხი. მარა ვახოს ცოტა ეჭვიებარება სახეზე. სიცრუე. დაფიქრდით, როცა ამ კითხვაზე პასუხობდით დეტექტორზე? სიამოვნება ცოტა სხვა რამეა. სიყვარული კიდე სხვა რამეა ჩემთვის. რასაკურველია, შვილებზე წინ არაფერი არ მიყვარს და არაფერი არ არსებობს. ეჭვიც არ მეპარება დეტექტორმა ცეკ დაადასტურა, უბრალოდ შეკითხვაზე პასუხის გაცემის დროს. თუ წამიერად დაფიქრდით? მე დავფიქრდი და ეხლა წიგ 9 ჯერ რომ კითხვით. ხო, აი რომ დაფიქრდით, მანდ მანდარი რომ იმპულსი სხვა რამეს აძლევს, სამწუხაროდ. ხო, არ ვიცი, არა უშავს ეგ არაფერი, მაგრამ სიამოვნება დედობაზე მეტი, იცი რატოა, რომ იქ მე ვარ პროფესიაში და იმ სიამოვნებას ჩემ თავის გარდა კიდე მაყურებელს უნდა მივანიჭო. დედობა აბსოლუტურად განყენებული სიყვარულის ფენომენი და სხვა რაღაცაა. ხო, აი ამიტომ მე ესე ჩავთვალე. სხვა შეიძლება საკმაოდ
მართლა პროფესიონალური და ინტელექტუალური პასუხი იყო და მომეწონა. უბრალოდ რომ ყოფილიყო სიმართლე, მე მაგალითად ძალიან მომეწონებოდა და ვივესალმებოდი.